ირან-ოსმალეთის ომების მიმდინარეობისას კახეთის სამეფო ყველაზე მოსვენებული და დაცული იყო საქართველოს სხვა სამეფო სამთავროებს შორის. მიწათმოქმედებით განთქმული კახეთი ღვინოსთან და მარცვლეულთან ერთად საომარი ცხენების ექსპორტს ეწეოდა და იმ დროის მსოფლიო სავაჭრო ასპარეზზე უპირველეს პროდუქტს აბრეშუმსაც აწარმოებდა ძირითადად ნედლეულის სახით. კონსტანტინოპოლის დაცემის და ოსმალთა მიერ შავი ზღვის თუ სახმელეთო საქარავნო გზების გადაკეტვის შემდეგ კახეთის სამეფო ყველაზე ხელსაყრელ მდებარეობაზე აღმოჩნდა. ის ყველაზე ახლოს იყო იმ ახალ საქარავნო გზასთან, რომელიც აღმოსავლეთიდან და წინა აზიის სავაჭრო ქალაქებიდან მოედინებოდა და დარუბანდის კავკასიური დერეფნის გავლით უკავშირდებოდა ჩრდილოეთის სახელმწიფოებს და დასავლეთ ევროპის ქვეყნებს. ლევან კახთა მეფე დიპლომატიურ ვასალურ რევერანსებს არაკლებდა ირანის მბრძანებელ შაჰ თამაზს და ამით ინარჩუნებდა მშვიდობას ხელსაყრელ სავაჭრო სისტემაში ჩართული მდიდარი კახეთის სამეფო. არადა ეს დიპლომატიურობა იქამდეც კი მივიდა, რომ კახეთის მეფე ლევანი მისი მეზობელი შაქის დამორჩილებაშიც კი დაეხმარა თამაშახს. ამის შედეგად კი ამიერკავკასიაში ერთ-ერთ დამოუკიდებლად მოთამაშე სახელმწიფოს შაქს ბოლო მოეღო და ის ყიზილბაშური ირანის პროვინციად იქცა. ეს უკვე ის დრო იყო, როდესაც ჩრდილოეთით მდებარე რუსეთის სახელმწიფო ძლიერდებოდა და მოსკოვის ირგვლივ აერთიანებდა სამთავროებს უსასტიკესი მეფის ივანე მრისხანეს მეცადინეობით. მან 1547 წლიდან 1556 წლამდე დაიმორჩილა ყაზანის და ასტრახანის სახანოები, რის შედეგადაც რუსეთის სამეფო კასპიის ზღვას ჩრდილოეთიდან მოებჯინა და კავკასიას დაუახლოვდა. ამის შემდეგ დარუბანდიდან კავკასიაზე გადასულ საქარავნო გზებზე მოსკოვი გაბატონდა და კავკასიაში ამინდი შექმნა. მე-16 საუკუნის ბოლომდე რუსეთი თანდათან გამოვიდა კავკასიის ასპარეზზე ირანის და ოსმალეთის იმპერიების პარალელურად. კახეთი ჯერ კიდევ მე-15 საუკუნეში ურთიერთობდა მოსკოვთან ალექსანდრე I კახთა მეფის დროს, ხოლო მე-16 საუკუნეში რუსეთის ასეთმა გაძლიერებამ უპირველესად სწორედ საქარავნო მაგისტრალთან ახლოს მდებარე კახეთი ჩააბა ერთმორწმუნე ჩრდილოეთ სახელმწიფოსთან სავაჭრო თუ პოლიტიკურ ურთიერთობებში. ათას 1549 წელს ირანთან ომის დასრულების შემდეგ ოსმალეთმა უფრო მჭიდრო ურთიერთობა დაამყარა საფრანგეთთან. სულეიმან სულთანმა სამოკავშირეო ხელშეკრულება დადო საფრანგეთის მეფე ჰენრი მეორესთან და მას თავისი ფლოტიც კი გადასცა ჰაბსბურგი იმპერატორის კარლოს მეხუთეს წინააღმდეგ საზღვაო ბრძოლებისთვის. ფლოტის ქირად კი ხელშეკრულებაში ჩადებული იყო სოლიდური თანხა 300,000 ოქროს ლივრი, რომელიც საფრანგეთის მეფეს უნდა გადაეხადა სულთნისთვის. უკვე 1552 წლის ზაფხულში ოსმალების არმიამ დუნაი გადალახა. სულთანმა გააუქმა ჰაბსბურგებთან ადრე დადებული სამშვიდობო ხელშეკრულება და თავისი ძალაუფლება აღადგინა დუნაისპირეთის შუა წელზე. ბრძოლის ასპარეზად ქცეული ტრანსილვანია სისხლისგან იცლებოდა. როცა ოსმალებმა ისევ ევროპას შეუტიეს, აღმოსავლეთში მდგომარეობა გამწვავდა. ირანის შაჰმა ქართველებთან ერთად ოსმალთა მიერ დაპყრობილ ციხეებს დაარტყა და ბევრი მათგანი აიღო. სულთანი ქალაქ ადრიანოპოლში იმყოფებოდა, როდესაც აღმოსავლეთში ომის განახლება შეიტყო. დრო არ ითმენდა, რადგან ირანელების და ქართველების ბრძოლამ რეგიონში ყველაფერი თავდაყირა დაუყენა სულეიმანს. ის სწრაფად დაბრუნდა სტამბოლში და პირადად ჩაუდგა სათავეში შაჰის წინააღმდეგ სალაშქრო სამზადისს. სწორედ იმ 1553 წლის 3 დეკემბერს
სტამბოლში სულთნის კარზე მყოფი უნგრელი დიპლომატი ვერაჩიჩი უნგრეთის მეფეს ფერდინანდ პირველს წერდა: ერთადერთი შანსი, რომელმაც შეიძლება გადაარჩინოს ტრანსილვანია, ესაა ოსმალეთ-ირანის ომი. არ უნდა გაუშვათ ხელიდან ეს შესაძლებლობა, რადგან სულთანს არ გააჩნია ახლა ძალა ორ ფრონტზე აწარმოოს ომი. უნგრელები მეტად იყვნენ დაინტერესებულნი ირან-ოსმალეთის ომის გაჩაღებით და გაჭიანურებით, რადგან სულთანი უნგრეთისთვის ვეღარ მოიცნიდა. ოსმალთა ჯარებმა სულთნის სარდლობით სასწრაფოდ წაიწიეს წინ და 1554 წლის 15 ივლისს ირანელებისგან წართმეული ერევანი დაიბრუნეს, ხოლო უკვე 28 ივლისს მთელი ყარაბაღი და ნახჭევანი დაიკავეს. არმიაში უეცრად ეპიდემია მიფეთქა. უცნობის სენი ზედიზედ მუსრავდა მეომრებს. ძიმე მდგომარეობაში ჩავარდნილმა სულთანმა უკან დახევა გადაწყვიტა, რადგან აცნობეს, რომ ქართველები თავს დაესხნენ არმიის სურსათით მომმარაგებელ ქარავნებს და გაიტაცეს. შიმშილისგან და სენისგან დაოსებულ ოსმალებს კი სწორედ ამ დროს შეუტია თამაშ-შაჰმა ძირითადი ძალებით. უკან დახეული სულთანი თავისი განახევრებული არმიით არზრუმში ჩავიდა და იქ გამაგრდა. სულთანს ამ ბრძოლებში ყირიმის ხანიც ეხმარებოდა მთელი თავისი ძალებით. ამით ისარგებლეს რუსებმა და კაზაკებმა. ყირიმის საზღვარს მიადგნენ და 30,000 მეომარი მიუსიეს. აზოვის ზღვიდან დონამდე ყველაფერი მოარბიეს, გაძარცვეს და უკან გაბრუნდნენ. 1554 წელს ვერაჩიჩი უნგრეთის მეფე ფერდინანდ პირველს ატყობინებდა. სულთნის ბრძანებით შავ ზღვაში შევიდნენ მიჩბოსანი გალერები. სულ 8 გალერა. მათ შორის 5 გაიგზავნა ყირიმის გზების გადასაკეთად, ხოლო 3 მდინარე რიონზე, რომელთა მიზანია არ დაუშვას საქართველოს გავლით ევროპიდან თამაშ-შაჰისთვის გაგზავნილი ზარბაზნების გატარებაო. ვერაჩიჩი იმასაც იტყობინებოდა, რომ რიონზე ქართველებს გალერები ხელში ჩაუგდიათ, ხოლო ეკიპაჟი გაუნადგურებიათ. საქართველოს მეფე-მთავრებზე გაბატონებულმა შაჰ-თამაზმა ოსმალების უკან დახევით ისარგებლა და დაუმორჩილებელ ქართლის მეფე ლუარსაბს შეუტია. 1554 წლის ზაფხულში ყიზილბაშები საბარათიონოს შეესიენ და სისხლის მღვრელი ომით გადავიდნენ შიდა ქართლში. ალყა შემოარტყეს გორის და წედისის ციხეებს, რათა ქართველთა ყურადღება გაეფანტათ. ხოლო მთავარი ძალებით ატენის ციხეს შეესიენ, სადაც ლუარსაბ მეფის დედა დედოფალი თამარი იყო თავშეფარებული. ციხის გარნიზონი უთანასწორო ბრძოლაში ჩაება, მაგრამ ღალატმა აქაც იჩინა თავი და ციხე გატეხეს ყიზილბაშებმა. დედა-დედოფლის შეპყრობა განიარაღებას ნიშნავდა, ასე შეუპოვრად შაჰის წინააღმდეგ მებრძოლი ლუარსაბ პირველისთვის. მასაც ქედი უნდა მოეხარა შაჰის წინაშე. ქართველები ყვალში ჩაუდგნენ მტერს, ბევრს ეცადნენ დედოფლის გამოხსნას, მაგრამ ვერაფერს გახდნენ. ეს დაძაბული მდგომარეობა ისევ თამარ დედოფალმა განმუხტა. მან თავი მოიკლა ტყვეობაში და შვილი ყოველგვარი ვალდებულებისგან გაანთავისუფლა შაჰის წინაშე. თამაშ-შაჰმა ქართლში ლაშქრობის შემდეგ სულეიმან სულთანთან ელჩები გააგზავნა, რომლებიც სექტემბერში წარდგნენ ქალაქ არზრუმში სულთნის წინაშე. შაჰი სულთანს წერდა: ლუარსაბის საქართველოზე გავილაშქრეთ, იქ რამდენიმე ციხე ავიღეთ, ტყვეები წამოვიყვანეთ და ყარაბაღს დაუბრუნდითო. თამაზის შენათვალში ერთი სიტყვაც არ იყო ქართლის დედოფლის ტრაგედიაზე ნახსენები. სულთანს ისე ეჭირა თავი, ვითომ დიდად აშფოთებდა ლუარსაბ მეფეზე ყიზილბაშების თავდასხმა. სულთანმა ისიც იცოდა, რომ ლუარსაბი ოსმალეთის მტერიც იყო, მაგრამ ის ახლა თამაშ-შაჰის წინააღმდეგ იბრძოდა და მასზე მოჩვენებითი მზრუნველობა დიპლომატიურად სადაო იარაღი იყო ჭკვიანი სულთნის ხელში. სწორედ თამაშ-შაჰის მიერ გაგზავნილმა ელჩმა მოხუცმა და ბრძენმა შაჰ-ყული აღამ გადაიყვანა სისხლის მღვრელი ომი დიპლომატიურ მოლაპარაკებაში და სულთანს ზავი შესთავაზა შაჰ-თამაზის სახელით.
თამაშახი სულთანს წერდა: მართალია დიდებულმა ხონდქარმა ჩვენს მიმართ მრავალი სიავე ჩაიდინა, მაგრამ ჩვენ სამაგიეროს სიკეთით უხდით და ზავს თავაზობთო. შაჰი სულთანს ლექსითაც უზავდებოდა, რომელიც ასე ჟღერს: "ой ვაჟკაცო, მასწავლე ვაჟკაცო, სოფლიოს განთქმულ ძეთაგან კაცობა ისწავლე. გული არიდე ბოროტების მაძიებლობას, ენა კი ავის ლაპარაკს. შენ რომ ცუდად მოგექცა, მასზე კარგი ლაპარაკე და შენი თავი ამით დაიცავ. თუ ქველმოქმედის წესზე მოიქცევი, სიკეთე უკანვე დაგიბრუნდება. ჰაფეზ, მიანდეს შენი საქმე ღმერთს და ღვთის წყალობით უამრავ წყალობას ეწევი." სულეიმანს ეამა ზავის შეთავაზება. მხარეებმა დათქვეს, რომ ერთ თვეში გააგრძელებდნენ საზავო მოლაპარაკებას. ამის შემდეგ სულთანი არზრუმიდან აიყარა და ქალაქ ამასიაში გადაბარგდა გამოსაზამთრებლად. ირანსა და ოსმალეთს შორის ზავის დადებას მაინც ეჭვით უყურებდა თამაშაჰი, რადგან იცოდა, რომ თუ სულთანი შორეული ლაშქრობიდან იმპერიის დედაქალაქ სტამბოლში არ ბრუნდებოდა, გამოსაზამთრებლად ეს გაზაფხულზე ისევ ომს მოასწავებდა. როგორც უკვე აღვნიშნეთ, ევროპის მიმართულებით ოსმალებთან დაპირისპირების საბრძოლო პოლიგონს ტრანსილვანია წარმოადგენდა. ამიტომ უნგრელები ყველა ხერხით ცდილობდნენ აღმოსავლეთში ირან-ოსმალეთს შორის ზავი ჩაშლილიყო, რათა სულთანს არ მოეცალა უნგრეთისთვის და ბრძოლა არ განეახლებინა. აი ამის კვალდაკვალ 1554 წლის 27 ნოემბერს ვერაჩიში სტამბოლიდან ფერდინანდ პირველს წერდა: ჩვენ სასწრაფოდ უნდა დავასრულოთ საზავო შეთანხმება სულთანთან, რადგან ჩვენთან შვიდობით ზურგამაგრებული სულეიმანი გაზაფხულზე ისევ სპარსელების და მათი მოკავშირე ქართველების განადგურებას შეეცდება. სწორედ ქართველების გაუტეხლობა წინააღმდეგობამ გამოიწვია ის, რომ ოსმალებმა ვერ შეძლეს თამას შაჰის დამარცხება. 1554 წლის მიწურულს თამას შაჰის და სულეიმანის დიდმოხელეებმა მიმოწერა გააჩაღეს, სადაც განსაკუთრებით გამოიკვეთა დაუმორჩილებელი გურჯისტანის საკითხი. ერთ-ერთ წერილში ქართველების მოკავშირე სპარსელები არზრუმის ოსმალო ბეგლარბეგს აიას ფაშას არწმუნებდნენ, რომ ქრისტიანი ქართველები ისლამის დაუძინებელი მტრები არიან და მათ გამო მაჰმადიანებმა არ უნდა დავხოცოთ ერთმანეთიო. უკვე 1555 წლის მარტში ამასიაში ჩავიდა ზავის დადების უფლებით აღჭურვილი თამას შაჰის ელჩი ფერუხზადე ბეგი. ამ დროსვე ჩავიდა ამასიაში საფრანგეთის მეფის ელჩი კონდინიაკი, რომელსაც დავალებული ჰქონდა ხელი შეეწყო ირან-ოსმალეთს შორის საზავო მოლაპარაკების წარმატებით დასრულებისთვის. უკვე 7 აპრილს კი ამასიაში უნგრეთის მეფე ფერდინანდის რწმუნებით მივიდნენ ელჩები ბუზბეკი, ვერაჩიჩი და ზაი. ამასიაში სულთანმა უნგრელი დიპლომატები მიიღო. და როდესაც მათ კითხეს სულთანს, ცნობდა თუ არა ის ფერდინანდ პირველის უფლებას ტრანსილვანიაზე, მან მოკლედ და უკმეხად მოუჭრა: "კარგი, კარგი, აქ დავასრულოთ საუბარი." უნგრელები ამის შემდეგაც შეეცადნენ მისი სავაზიროს მოსყიდვას, მაგრამ სულთანს უკვე მყარად ჰქონდა გადაწყვეტილი ირანთან ზავის დადება და ამით ერთხელ და სამუდამოდ ქართველების აგრესიის შეჩერება. ამასიაში იმყოფებოდნენ ქართველი დიპლომატებიც, მაგრამ იმპერიათა შეთანხმებამ უნგრელთა და ქართველთა ინტერესები უკუაგდო, თუმცა ისინი ასე ეწინააღმდეგებოდნენ ერთმანეთს. 1555 წლის 29 მაისს ქალაქ ამასიაში ირანსა და ოსმალეთს შორის ზავი დაიდო. უნგრელებმა მხოლოდ 6 თვიან მშვიდობას მიაღწიეს ზავით ოსმალეთთან, რომელიც ტრანსილვანიას ითხოვდა ჯიუტად. რაც მთავარია, ამასიის ზავის შედეგად ოსმალეთმა და ირანმა საქართველოს შუაზე გაიყვეს გავლენის სფეროებად. ირანი ცნობდა ოსმალეთის ბატონობის უფლებას დასავლეთ საქართველოზე, ხოლო ოსმალეთი ირანის ბატონობას აღმოსავლეთ საქართველოზე.
1555 წლის ამასიის ზავით ორად გახლეჩილ საქართველოს კი ეკარგებოდა გაერთიანების უფლება, რადგან ისინი უკვე ორ სხვადასხვა იმპერიის გავლენის სფეროებს წარმოადგენდნენ. ასე გაიყვეს ჯერ დაუპყრობელი საქართველოს იმპერიებმა გავლენის სფეროებად. ეს ზავი 2 საუკუნენახევრის განმავლობაში აფერხებდა საქართველოს ერთიანობას. ზავის პირობები ყველა ქართველმა მეფე-მთავარმა ცნო ქართლის მეფე ლუარსაბ პირველის გარდა. მან არც ერთ იმპერიას არ მოუხარა ქედი. ამასიის ზავის დადებიდან 1 წელიწადში ლუარსაბ პირველი ყიზილბაშებთან გამარჯვების შემდეგ მოკლეს ტყეში გადამალულმა თურქმანებმა. მისი ბოლო სიტყვები იყო: ჩემ გლოვას მოეშვით და ქვეყანას მიხედეთ. ლუარსაბ მეფე მამაცობაზედ ნაქებია ყველა მეფეთა და მთავართა შორის ძველიდან ახლობამდისი. მერე და კარგი სარდალი იყო და გულოვანი, ყმაერთგული, ცხენოსან ცეროსანი ომში კოხტა და უშიში, მაგარი ქრისტიანი. ოსმალთა და ყიზილბაშთან ნამეტნავად მისგან ეშინოდათ. ქართველებს ეთყოდა მამაცმან კაცმან თავი მგელს უნდა ამსგავსოსო. როგორც მგელი ცხარს მტერს ისე მიუხტეს და გამარჯვება ღვთისა არისო. სანამ ცოცხალი იყო, მანაც ასეთან. გააგრძელე საქართველოს ისტორია.